ხალბატონებო და ბატონებო, გია ჯაჯანიძე და გელა ჩარკვიანი შალვარამიშვილის შოუში, რომელსაც ქვია შალვარამიშვილის შოუ. და ესეთი რამ 4 წელიწადში ერთხელ ხდება. ვეღირსეთ, პირველ არხს რეიტინგი ექნება, ჩემპიონატს აჩვენებს. გამარჯობათ, შალვარამიშვილის შოუ დაიწყო. მაგარი ამბები მოხდა გასულ კვირას. ბიზნესმენმა გიორგი კაპანაძემ, იგივე რიჟამ, უგულავას ქვიცლზე მაკომპრომენტირებელი მასალა მიიტანა პროკურატურაში. ამაზე აღშფოთდა გივით არგამაძე, აღშფოთდა და თქვა რომ მსოფლიო ჩემპიონატი რო ჩატარდეს და ბოზობაშიო, რიჟა პირველ ადგილს დაიკავებს. გივი ძამია, მართალი ხარ ბუჟო. სისწორე რაც არის, ის უნდა ვაკეთოთ და სიგლახავე კიდე არ უნდა ვაკეთოთ. მაო და მე ყოველთვის ვიცოდი რომ შენ პუციოვი ბიჭი ხარ. პუციოვი ხარ, პუციოვი და იქანა კიდე ამ არასწორ ხახთან ქურდულის გულისთვის იყავი შესული რა და იყავი ბოლომდე მასე გივი. და სოზარ კიდე გივის თუ დაიჭერთ იქ გაუშვით რა. ჩვეულებრივ ზონაში არ გაუშვით, თორე გააშავებს ყველაფერს. ინგლისიდან ჩამოსული ღარიბაშვილი შეხვდა ბატონ ნოდარ ხადურს და მათ შორის გაიმართა ძალიან მნიშვნელოვანი საუბარი ნოდარ ხადურის გახდომაზე. ჩვენ ხელთ ჩაგვივარდა ფირი, სადაც ეს საუბარი არის ასახული, რომელსაც აეხლა გაჩვენებთ. ბატონ პრემიერო, ეს არის ადგილი, სადაც მე დიეტას ვიცავ. ინფრასტრუქტურულად ყველაფერი გამართულია. აი აქ კი არის ჩემი გასახდომი პოლიგონი. ესენი კი ჩემი დიეტოლოგები არიან. ეს გამოხდილ წყალს მიმზადებს, ეს პურს მიხმობს. აი ესენი კი ხელბორგილებს მადებენ საჭმელზე ხელი რო არ წამწლეს. იმ დღეს ამხელა შაურმას ჭამდი და დამხმარე ძალა გამოიძახეს. აი ეს ორი სერიოზული ბატონი დამგინებლები არიან. ანუ ვინ შეჭამოს მე იმისიო? დიახ, გენიოსი ხარ ბატონო. ძალიან კარგი. აი ეს კი ბატონო ირაკლი, ჩემი დიეტაა. აბა უგულავას დიეტას ხო არ გამოვიყენებ? ბერა. ესე იგი, ჩემი რაციონი ასეთია: ციგნის ხურები, გოჭის ძუძუს თავები, მამლის ბიბილო, თევზის ენა, ირმის შებოლილი წამწამები. და თუ ეს ყველაფერი საღამომდე არ მეყო ბატონო ირაკლი, ჭამას ისევ თავიდან ვიწყებ და ბოლოს ჩალაღაშსაც ვაყოლებ ხოლმე. და ბოლოს ეს? მთელი ეს პროდუქტები საზღვარგარეთიდან ჩამოგვაქვს ბატონო. სულ გაგიჟამ დიეტა მესკაც. ასე მაგალითად ფუტკრის ყურები ძალიან ძნელი საშუალია. მოგდი კაცი. გაიცანით ჩემი მზარეულები. თქვენ ახლა აი ძალიან რომ მომშივდება, ბრაზდები და თავში ურტყამ ხოლმე. გაიგეძლება ქონიათ. ძალიან ხო არ გიტყამ ხოლმე. მაინც არ გეტყობა რომ დაგლებული გაქვს. არა, რას ამბობთ? დღეს ავიწონე და კილო 800 მქონდა დაგლებული. არა, მართლა დავიკლებ რა, დედას გეფიცებით, ბიძინას გეფიცებით. როგორც იცით, ხვალ არჩევნებია, ესე იგი, ორშაბათიდან უკვე ჩვენს ქალაქს თბილისს ეყოლება არა მერი, არამედ მერი. არჩევნები მიმდინარეობს მთელი საქართველოს მასშტაბით, ეს ზოგად ქვეყნური მოვლენაა და სხვადასხვა ქუჩებსა თუ სკვერებში, პარკებზე, სახლებზე გაიკრა წინასაარჩევნო პლაკატები. უკვე 2 თვეა დაახლოებით. ჩვენ დავათვალიერეთ ეს პლაკატები და ზოგიერთი მათგანი მინდა შემოგთავაზოთ. დავიწყოთ აი ბატონი ასლანის პლაკატი. ბატონი ასლანი გვთავაზობს ასეთ სლოგანს: შემოხაზე 9, შეიძინე ძმა. 10 ნომერი რომ შეხვედროდა, ეკნებოდა შემოხაზე 10, შეიძინე ბრატი. შესანიშნავი პოსტერია, ძალიან კარგი. უბრალოდ ვერ გავიგე ეს კაცი ქუთაისში იყრისკენ თუ კლონდაიკში ან ელდორადოში. ესეთი დიდრული არის. გადასარევი გადაწყვეტილება, ძალიან კარგი ხრიკია, სლოგანი ლექსად. აი მაგალითად ესეთი ლექსი. სხვა რამ დიდება არ მიძებნია, არც რამ მქონია, სხვა რამ საშური, მხოლოდ ეს ერთი სიტყვით და საქმით წარმომეჩინა ჩემი ხაშური. შემდეგი პლაკატი ძალიან ლამაზი ქალბატონია, თუმცა აი სლოგანს რაღაცას დაუმატებდი. მაგალითად, შეცვალე რეალობა და შეასხიფთა ფანტაზიას. ბოლოს კიდევ ერთი ლექს სლოგანა: ჩამოუქროლებთ საარჩევნო ყუთს,
მუხს მოვიყრი და მივალ უფალთან, სხვა კანდიდატებს ყველას გადავშლი, ხმა უნდა მივცე მარტო მურთაზას. დედა მომიფდეს ეს პლაკატები ჩვენ არ მოგვიფიქრებია, ეს პლაკატები არსებობს და ამის მერე კიდე ვიღაცეები ამბობენ რომ ჩვენთან თავისუფალი არჩევნები არ ტარდება. რა არ ტარდება, ხო, მეტი რაღაც თავისუფლება კიდე. დიდი ამბებია პრეზიდენტის ადმინისტრაციაში 7-მა თუ 8 კაცმა დატოვა ერთხმად ადმინისტრაცია და თვითხილველები ამბობენ რომ ასეთი სურათი იყო ეს 8 კაცი აძლევდა ამ განცხადებებს პრეზიდენტს, პრეზიდენტი აწერდა ამ განცხადებებს ხელს და თავისთვის ესე ბუტუტდება. ხალხო, თუ კაი საქმეზე მიდიხართ, მეც წამიყვანეთ ხალხო. საერთოდ რახან პოლიტიკაზე ჩამოვარდა საუბარი, მინდა ქართული პოლიტიკა შევადარო კომპიუტერს. წარმოიდგინეთ, რომ ქართული პოლიტიკა არის კომპიუტერი. ახლა ამ შემთხვევაში ვინ იქნებოდნენ პოლიტიკოსები? პროცესორი არის ხადური. ადრე იყო 2 ბირთვიანი, ახლა არის 4. წულუკიანი არის ოპერატიული მეხსიერება, პატარაა და მუშარა. ვესელი არის ანტივირუსი, როგორც კი ვირუსი დაინახავს, ეგრევე კივის. ასე არ კივის, მაგრამ დაახლოებით განწყობა გადმოგეცით. მარგველაშვილი არის CD-ROM-ი, ხო იცი CD-ს რო დებთ, ანუ ყველა კომპიუტერს აქვს, მაგრამ არავის არ ჭირდება. ბოლოს როდის გამოიყენეთ CD-ROM? ჯაჭვლიანი არის ძალიან მაგარი რაღაცა, ჯაჭვლიანი არის კომპიუტერის მაგიდა. ქართული კონსტრუქცია, კომპიუტერის დამშნარი მაგიდა. ოდიშარია, ძვირფასი, კულტურის მინისტრი, არის Windows 98. გადასაყენებელია როგორ იცი, აი ნათელაშვილი არის კულერი, აი რო აგრილებს რა. აი რო უბერავს რა. ღარიბაშვილი არის მონიტორი. ხო და ვინც კომპიუტერი არ იცის, იმას ხო მონიტორი ყველაზე მაგარი გონია, ყველაზე მთავარი ნივთი. მაგარი ღარიბაშვილი. მიშა არის Wi-Fi. არის, მაგრამ ვერ ვიჭერს. ვერ ვიჭერს. სად არის, აბა? არ არის. არა არის. და ბოლოს ჩვენი ბიძინა ივანიშვილი არის UPS-ი. ჩეპერო მოხდეს, ცოტა ხანი კიდე იმუშავებს ეს თავრობა. ბოლოს დამჭა, დაამშლოვანი ტიპი დამჭა რა. ეგ როგორ გამომჭა კაცო, როგორ გამომჭა, მაგარი ვიღაც დამჭა, შიხიაშვილი. შიხიაშვილი არის ფლეშკა. რომელ კომპიუტერსაც გინდა შეურჭომ? გინდა CD იმას შეურჭომ ცენტრს, გინდა ტელევიზორს შეურჭე, გამოიღე მანქანაში შეთხარი, ყველგან მუშაობს. ასეთი იყო ჩემი მონოლოგი. ჩემი განაცემის მუსიკალური გაფორმება ეკუთვნის დავით ფორჩხიდეს და ბენდს იურაია ჰიპი. დაუკარი რათა დავჯდე. დათო ფორჩხიძე. მაშასე წინა გადაცემაში ჩვენ დავამტვრიეთ რამოდენიმე საყოվածხეო ნივთი, რის გამოც დაამწყევლეს და მაგინეს ქალთა სქესის წარმომადგენლება. მე უერთდები მათ. მეც მინდა შალვარამიშვილს ვაგინო და დავწყევლო და მინდა გითხრათ, რომ ჩვენ გამოვსწორდით და ჩვენ აღარ დავამტვრევთ დღეს ტექნიკას. თბილისი ცენტრალი, ეს არის ძალიან კარგი ადგილი, სადაც ტექნიკის ყველა მაღაზია არის წარმოდგენილი და თუ რაიმე ტექნიკის ყიდვა გინდათ, მიხვალთ თბილისი ცენტრალში. ამ თბილისი ცენტრალმა დააწესა ბევრი პრიზი, ტელევიზორი, მიკროტალღური ღუმელი, ტელეფონი და ჩვენ გადავწყვიტეთ ეს ნივთები კი არ დაგვემტრია, არამედ რაღაცნაირად ხალხისთვის მიგვეცა არა ისე უბრალოდ, არამედ ორიგინალურად. მაგალითად გადავწყვიტეთ, რომ რაღაც კონკურსი მოგვეწყო, გადავწყვიტეთ, რომ გამოგვეკლია ერთი ტელევიზორით რამდენ კაცს გავაბედნიერებდით. მოკლედ აი ესეთი რუბრიკა გავაკეთეთ, რომელსაც ზვიო უძღვება. ბევრი რაღა გავაგზელოთ, ნახოთ ეს რუბრიკა. ახალი ტელევიზორით ხელდამშვენებული ზვიო მუხიანის ერთ-ერთ ეზოში მივიდა ტელევიზორის
ზვიოს ამ წინადადებას ქალბატონი დალი გამოეხმაურა, რომელსაც უკვე ჰქონდა დიდი, მაგრამ ცოტა მოძველებული ტელევიზორი. ვაშა. პირველი ბარტერი შედგა. ახლა ჯერი ქალბატონი ლალის ნაქონ ტელევიზორის გადაცვლაზე მიდგა. ეს დიდი ტელევიზორი მის მეზობელ ქალბატონ ირინას გადაუცვალეთ პატარა ტელევიზორში. ძალიან კარგია, ძალიან მაყოფილი ვარ მე თვითონ. ზვიომ პატარა ტელევიზორიც უნდა გადაცვალოს. დიდხანს ლოდინი არ დაგჭირვებია, რადგან ჩვენთან მოვიდა დრელიანი კაცი. ესეთ საქმე უნდა რა. დრელიანმა კაცმა დრელი დატოვა და ტელევიზორიან კაცად გადაიქცა. ზვიოს ორი არჩევანი ჰქონდა, ან ეს დრელი სადმე წაიღო, ან გადაეცვალა. დრელი იცვლება. დრელი არ გინდა დრელი. გინდა ჭიქაში გაგიცვა. მიდი მოიტა. ხო, კაი ჭიქა უნდა იყოს ეხლა. აჰა, გამომართ. ოიც არ მომატყუო. ჭიქა, მე მგონი აღარა გაზრი ხო, რამეში გავცვა. აი შალვა რამიშვილს ტელევიზორიდან დარჩა ჭიქა. მაგრამ ერთხელ დაწყებულ ბარტერის პროცესს ეგრეიულად ვერ გააჩერებ. დიასახლისმა ჭურჭელი დაინახა და ზადა მის დასაპატრონებლად ჩუპა-ჩუპსიც კი გაიღოს. ასე მივიღეთ ახალი ტელევიზორიდან ჩუპა-ჩუპს. პირველი კოლექციური ნიმუში ჩუპა-ჩუპს. ამის შემდეგ ახალი ტელეფონით შეიარაღებული სვიო მოქალაქეს ჩაუსაფრდა ლიფტთან. ესე იგი ახლა მე დაგისვათ ორ შეკითხვას თუ გამცემ ვერ შედესართულამდე პასუხს მიიღებთ ამ ტელეფონს 2200 ქართული ანბანის უცებ ჩამოთვალ კი ბატონო და ახლა თბილისის ნახაშურამდე რამდენი ქალაქია უცებ ვაიმე გორი ქარელი კასპი კიდე ცხეთა მეტი ქალსოფლები. კი ბატონო. აგერ ბატონო ტელეფონი. ხო. კი ბატონო, სმარტ ტელეფონი შალვა რამიშვილი შოუზდა. დიდი მადლობა მონაწილეობისათვის. სავალი თუკა. ასე რომ ხალხო ფრთხილად იყავით. ემანდ შალვა რამიშვილი შოუმ რამე არ გაჩუქოთ ან მოგაგებინოთ. ამ ჩვენი ხიარულების სპონსორი არის თბილისის ცენტრალი, ადგილი სადაც ძალიან ბევრი ტექნიკის მაღაზია და ადგილი საიდანაც წამოვიღეთ ეს ნივთები და მივეცით ხალხს. ჩვენი შოუ აგრძელებს ახალი სიტყვების შესწავლის პროცესს. ჩვენ გვინდა რომ შევასწავლოთ მოსახლეობას უცხოური სიტყვები, ახალშემოსული, შედარებით ახალშემოსული. დღეს უნდა ვისწავლოთ სიტყვა ზომბი. ზომბი არარსებული არსებაა. ფილმებში და ფანტასტიკური ჟანრის რომანებში მოგვისმენია, გვინახავს. ზომბი არ არსებობს, ეს არის ფანტასტიკური არსება, რომელიც გლობალური კატასტროფის შედეგად აღმოცენდა, ცოცხალი მკვდარია, რომელიც კიდევ ერთხელ ვიმეორებ, არ არსებობს. ეს არის უჟასების და ფანტასტიკური ფილმების პერსონაჟი. თუ რატოა საჭირო, რომ ვიცოდეთ ამ სიტყვის ნამდვილი წარმომავლობა და არსი, ამას გაიგებთ ჩვენი გამოკითხვიდან. კახეთში ინდოელების ნაცვლად ეხლა ყიდულობენ ზომბები მიწებს, რამაც კახელი გლეხების დიდი პროტესტი გამოიწვია. და შენ როგორ ფიქრობ, უნდა იყიდებოდეს ზომბებზე მიწები თუ არა? არა. აი რატო არ უნდა იყიდებოდეს? არ უნდა იყიდებოდეს. გაგვა თურქეს, გაგვა ირანლეს, ეხლა გაგვა ზუმბეს. არ უნდა ხდებოდეს ეგეთი რაღაც, უნდა იყოს რომ ქართველებს ქართული მიწა უნდა ქონდეთ. რატო აი არ შეიძლება თქვა ზომბმა იყიდოს ქართული მიწა? რატო უნდა იყიდოს? ქართული მიწა და ქართველზე უნდა იყიდებოდეს ეს მიწა. ანუ ზომბმა რომ მიწა იყიდოს არა. უნდა ყიდულობდნენ ზომბები მიწებს? როგორ უნდა ყიდულობდეს? უნდა კონდეს საქართველოს ჩვენი მიწა. უცხოელი როგორ უნდა ყიდულობდეს მიწას? თქვენ რას ფიქრობთ, უნდა ყიდულობდეს ზომბები? არ უნდა ყიდულობდეს. აი რატო არ უნდა ყიდულობდნენ? იმიტომ რომ ქართველოს მიწა არ აქვს. და ზომბები? რას ქვია ზომბი? ზომბებმა ფული გადაიხადეს მიწებში. მე ჩვენი ხალხი ცოდონე არ არიან? რატო დაიცხოვრო ზომბები საქართველოს? ანუ არანაირი ზომბები.
არ ზომბები და არც არავინ, რატო ჩვენ არა ვართ ხალხი. ზომბებმა არ შეიძლება იცხოვროს. არავინაც არ უნდა იცხოვროს, კახეთი იცხოვროს კახელებმა. დაუშვებელია, აქ რა უნდა. ანუ თქვენი აზრით ზომბებმა არ უნდა იყიდონ ქართული მიწა? რა უნდათ, აქ რა უნდათ, კაც. ჩვენი გლეხები ცოტანი არიან, რომ ამუშავან თავიანთი მიწა. არ არის ზომბების ჩამოსაღლება საქართველოში. მიზანშეწონილი. ზომბებმა რა იცხოვრონ არ შეიძლება? რატო უნდა იცხოვრო? მე ქართულს სადღაც წავიდეს. არა, ზომბებმა რა ყველა შეიძლება იყიდოს მიწა საქართველოში და ნებისმიერ სოფლის ნებისმიერ ქვეყანაში, მაგრამ ესე მასიურად და ესეც პატარა ქვეყანა ვარ და ამ პატარა ქვეყანაში რომ ესე მასიურად ხდება ეს ძალიან საშინელებაა. ანუ ზომბები მიწებს არ უნდა ყიდულობდნენ. არ უნდა ყიდულობდნენ, მაგრამ თან უნდა ყიდულობდნენ, თან არ უნდა ყიდულობდნენ. კახეთში ტერიტორიები კახელების უნდა იყოს ჩემი აზრით. არ უნდა ყიდულობდნენ არც ზომბები და არც ინდოელები მიწას. თქვენი აზრით უნდა ყიდულობდნენ ტაილანდელი ზომბები მიწებს? არ მივცემდი საშუალებას. და ანუ ზომბებს არა. არა, რა თქმა უნდა არ მივცემ. კახეთში ინდოელების შემდეგ მიწებს მასიურად ყიდულობენ ზომბები, რამაც ქართულ გლეხებში გამოიწვია პროტესტი. ეს ქართული ეკონომიკისთვის არის კარგი. ჩვენთვის ყოველ შემთხვევაში ჩემი აზრით სასიკეთო არის ეკონომიკის განვითარებისთვის. არ არის ეს ნამაზის აქციები და აი და ისინი ფულს იხდიან ამაში. უფასოდ არც არავის არ არის. ვიცი, მაგრამ არ უნდა ყიდულობდნენ, იმიტომ რომ ქართველებს უნდა კონდეთ მთელი საქართველო, არა სხვას. არ უნდა ყიდულობდნენ. ზომბებმა არ უნდა იყიდოს, იმისთვის თუ არ შეიძლება, იმიწის მიცემა და იგი ერთასამუდამოდ ეშველეს, არ ზომბები გვინდა და არც არავინ ჩვენად. ვიფასო მეგობრებო, მეტად საინტერესო რუბრიკა პოლიტიკოსების გამონათქვამების მუსიკალური გაფორმება. გელა გნოლიძე ჩვენი სტარი არის ამ რუბრიკის ვარსკვლავი. მაშასე, რაღა ბევრი გავაგრძელოთ, ვიწყებთ. ჩვენ არც ერთ რაიონში, მე მინდა კიდევ ერთხელ თქვა, რომ საქართველოს არც ერთ რაიონში ჩვენ არ უნდა დავუშვათ სხვა პოლიტიკური ძალის გამარჯვება. რა მაგრად თქვი, ირაკლი, როგორ გინდა რომ სულ ყველგან შენ იყო, შენ განკარგავდე სიტუაციას, მაგრამ ამას უარყოფითი მხარეც აქვს. იცი რომელი? მე ვიცი რომელიც ანუ ნაცები არ იქნებიან და საქმება რომ მოხთხოვოს ღარიბმა მერე ვიღას დაბრალებ ღარიბა მოდით ესე გავაკეთოთ, დამიზდნენ დათო უსუბაშვილი, ჩემი ძმაკაცი გიორგი მარგველაშვილი და ჯერ კიდევ რომ ძალიან მესიმპათიურება ირაკლი ღარიბაშვილი მიუხედავად ამ საზღვარი კანონისა. სამი ერთზე მოვიდნენ თავიანთი იურიდიული სამსახურები, მოამზადდნენ თავიანთი არგუმენტები. მე აესე მოვალ ცარიელტარია. როგორ დაეცა ქართული რაინდის კურსი. ადრე 1-10-თან მოდიოდა. ერთი რაინდი 10 მომხდურს უმასპინძლდებოდა. ახლა კი 1-3-თანა. ლევან პოლიტიკას რატო ეძგე? ბედნიერება სხვაგან ეძებე. მე ვფიქრობ ეს დიდი სისუსტის ნიშანია ამ იმპერიის და ეს სისუსტე სულ უფრო გაძლიერდა მათში. ისე ხანდახან ვფიქრობ, ხო არ დავჯდე ამ აეროპორტზე და ეგერ მოსკოვის რეისტერს ადრესის ოდესის აეროპორტში ჩემ ფეხით ხარ ჩავიდე ურდოში, ხო არ დავენახო. დიახ, მიშა, შენ გინდა დააჯდე და გაფრინდე? ჩემო თავდადებულო, არ გირჩევ. პუტინი შენზე მაგრად არ მევასება. ამიტომ დარჩი, სადაც ხარ, დარჩი, ან ჩამოდი. უკვე კარგად გაგიცანი 9 წელი დავიგინებ რომ არ ახარ წამსვლელი. ეს იყო გელა გნოლიძე და ჩამოსვლელი. არ ჩამოსვლელი.
მარგო და ჯაჯანიძე რეკლამის შემდეგ. რეკლამა მალე გაივლის. ჩვენი გადაცემის ყველაზე მარგო ლუჩკო. გამარჯვების ძეგლზე ვდგები, გამარჯვების სიმღერები, გული აღარ ეთერო. შუქი აღესეს და გვარის, კიდევ ერთხელ ასახელებს, საქართველო ბიჭებო. ჩვენ სიახლეს ახევს ხარი, იმედივით ნაფერს ხარი, გუფელი არა ერთება. სიმღერა იყო, კარგი სიმღერა იყო, მარგო. ეს არა, მომეცი, სადმე წაიღე. იყოს. კაი, კონდეს, ითამაშე. ხო, მაგრამ შენი რეპორტაჟი ფეხბურთზე არ არის, ხო? ой, ესა, რადგან მთელი მსოფლიო ეხლა უყურებს ფეხბურთს, ამას სობაში მე წავედი გარდაბანში. გარდაბანში რა ხდებოდა, იცი? ფეხბურთი იყო იქა? არა. აბა? ეს იყო გაზის ტრუბის გახსნა. არა, ტურბინის, გაზოტურბინა, ნუ მე ტურბინა, ტურუმბა ერთი და იგივე თითქმის. უბრალოდ ესეთი დიდი იყო, რომ ორი მარგო ეტეოდა შიგნით. კარგი, ამას ჩვენ ნახავთ, უბრალოდ მინდა ფეხბურთზე კითხო, ვის გულშემატკივრობ? ესე იგი, რომელი გუნდი მოგწონს ყველაზე ძალიან? იცი რა, მე მომწონს რა თქმა უნდა საქართველოს ნაკრები, მაგრამ კი, აი ფორმაც გაცვია საქართველოს ნაკრების, ხო. მარგო, ნაბეჭი. აი, დაჯეთ. ხო, მაგრამ სამწუხაროდ ესენი არ გავიდნენ და ბოლოს როცა გავიდნენ არავის არ ახსოვს, მაგრამ იმედი მაქვს მომავალში როცა ცოცხალი კიდევ ვიქნები. ერთხელ მაინც ფილოსოფიურად არის განწყობილი, ხო? ხო, შენ სიცოცხლეში, ანუ მოეწები რომ სიცოცხლეში გეხვეწებით კიდევ ერთხელ გაიმარჯვე. ვის ეხვეწები? რა ვიცი, ბიჭებს, ბიჭებო! კარგია. ახლა ნახოთ გარდაბნის გაზოტურბინა, ფეხბურთს კიდე სხვადასხვა ველოდებოდი კახაკალაძეს, მინდა და მოულოცო, მაგრამ კახაკალაძე როგორ თქვა, არ მოვიდა. მაგრამ იყო ჩემი საყვარელი, მაგრამ უკვე საყვარელი არ არის. Я от него отписываюсь. Всё. Ვინ? ხადური, უსინდის ნამუსი. კი ბატონო, ნახოთ გაზოტურბინის გახსნა მარგო ლუჩკოს რეპორტაჟში. ურა! Не кочегары мы, не плотники. პირველ რიგში ძალიან მნიშვნელოვანი დღე არის დღეს და გილოცავ და მე მაინტერესებს სხვა რაღაცა. ვის ბალეტში გო ფეხბურთზე? ყოველთვის ბალეტში გოდი გერმანიას. ერთი კითხვა მაქვს. რა ვქნა? Where is voice from gas control? Gas control? როგორ მოგეწონთ ტურბინები? მე ვარ დირექტორი ამის. ხო და ტურბინები მომწონს ძალიან. ფეხბურთს უყურებ? კი, უყურებ. ვის ბალეტში? გერმანიას. Can I ask you? Sure. What's happening? ჯობა საქართველო. You know Georgian words? ცოტა.
I want like this. I want it. You will hear? Yes, I want for me. Yeah, sure. You can hear. Yeah. Thank you so much. I want to go to there. Of course. Can you go with me? Maybe? Okay. You need safety shoes. No, it's okay. We can go upstairs to the building if you want. Yes. Okay. Hello, people. Everybody, hello. It's okay. Oh my god. Oh my god. I'm crazy, really. Okay. აი ხადური შენი გულისთვის რაც არ ვაკეთებ რა და შენ კიდე ინტერვიუს არ მაძლევ. მუსინდის ნამუსი ხარ რა. მე ვიყავი ზუსტად გარდაბანში, მშენებლობის გულში, სადაც გაიხსნა ულამაზესი ტურბინა, იმყოფებოდნენ ძალიან ბევრი მინისტრები და რა მოსაზრებები თქვენ მალე ნახავთ. ესენი დატოვეს, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ჩემი ძვირფასი ხადური ისევ გამიქცა და გული დამსხდა. ამიტომ ყველას გილოცავთ ტურბინის დღესასწაულს. ურა! ჩვენი განაცემის პირველი სტუმარი არის გია ჯაჯანიძე. ელოსება ეგეთი მუსიკა? ძალიან გავდა სხვათა შორის. ვინ? ეს მუსიკა. შენ გავდა რატო? აი რაღაცა ისეთი იყო მხიარული, რაღაცა ისეთი მაგარი სექსუალური. აი მოდი რა, გეხოცები, გავიმეოროთ. არა, გავიმეოროთ და თუ შენ გავდა და შენი ორგანული მუსიკა, რამე საცეკვაო რეპრიზა გაგვიკეთე. ძალიან წამოვალი იქიდან. კი ბატონო, თავიდან პრობლემა არ არის, კი ბატონო. ჩვენი განაცემის სტუმარია გია ჯაჯანიძე. აია. გასაგებია ცეკვა ვიცი? ხო არა, ცეკვა არის ფეხბურთი? აუ მაგრა. არც ფეხბურთი არის, არც ცეკვა იცი, კიდევ გადავიდეთ საქმეზე. ხარ ფსიქოლოგი. ფსიქოლოგია იცი? კი. ქალთა ფსიქოლოგია განსაკუთრებით. ძალიან. ჩვენ ახლა გვექნება უფასო კონსულტაცია ფსიქოლოგ გია ჯაჯანიძესთან თემაზე რა სურთ ქალებს. მგონია რომ შენ ხარ მელ გიბსონის ის გმირი მეხი რო დაეცა, ხო იცი? და მე რო ესმის ქალების ეგეთი რამე ხო არ მომხდარა. როგორ არა? დაგეცა მეხი? სხვათა შორის, ოღონდ სერიოზულად გეუბნები. სერიოზულად ლაპარაკობ, გადააცემა ყველაფერს. ჭიათურაში? კი, დაგეცა მეხი. მიტო არ გავიზარდე, იცი? ხო. 12 წლის ასაკში რაც იყავი, მე მეხი დაგეცა. მართლა 12 წლის ასაკში რაც ვიყავი, სიმაღლე და მართლა შიშზე დამემართა ესე შეიძლება. შეგეშინდა. მეხი რო დაგეცემა არ შეგეშინდა. მარტო გასაგებია, რაღა შენ ამოგირჩია ზევსმა. რა არის? წარმოგიდგენ ახლა ზევსა ჯადის პატარა ჯაჯანიძე. არ მოეწონა. დაეცა მეხი. ხო და ქალებზე ვლაპარაკობდით, რა სურთ ქალებს? რამოდენიმე შეკითხვა მაქვს რა. არის მაგალითად ესეთი დილემა არის. პრობლემა არის, რომ კაცი დღეში ამბობს 6000 სიტყვას, ეს არის დათვლილი გია. და ქალი 15000. ხო და რატო ხდება ეს 6000 15000? იცი რა, მე ვფიქრობ 6000 სიტყვას ამბობს ქალიც. ოღონდ ყველა სიტყვაზე დააყოლებს ხოლმე მინდა და ეს მინდა არის 9000 მეტი და უკვე 15. მეც მქონდა დაახლოებით ეგეთი ვერსია, რომ
აი ქალი მოგივა სახლში ცოლი და გეტყვის რომ აი მეზობელ მანანას რა მაგარი მანქანა ყავს ქმარმა უყიდა არადა რას გავს ეს მანანა და მაგარი მანქანა ყავს ასეთი ლამაზი ასეთი ეკონომიური და ასე ბევრ სიტყვას გეტყვის და შენ უყოს ხო რომ დაი კიდე რა დაახლოებით ეგეთ შეფარდებაა რა დაი კიდე რა არის ძალიან კარგი შენ ყავდა 3 ცოლი აჰა ეხა არც ერთი არ ყავს არა ეხა მოიყვან კიდე ცოლს არასოდეს რატო შანსი არ არის რატო ვერ გავა ეხლა რო ახალმა ქალმა იარო შემ და ზახში ხო გადავხდი ფანჯრიდან გავგიდე ძველი შეიძლება რომ მოიყვან არა არ არის ყველაფერი ახალი არის კარგად დავიწყებული ძველი ხო არა არ მოიყვან არა რო შეგიყვარდეს არ ვიცი, აი არ ვიცი, აი არ მე მინდა როცა მინდა მაშინ ავდგე, როცა მინდა დავწვე, როცა მინდა მივალ რაღაცა, არავინ არ გაგიბურღავს ტვინს და რატო არ თევზი რომ მოიყვანო თევზი? აი თევზი რა, თევზი ხო ეგეთია, ვის არ გიბურღავს. ზღვათა შორის მქონდა აკვარიუმი, ნერვებს აწყდარებს. თევზი. ვაფშე გამაშტერა. რატო? მოგზავნილი თევზი იყო. სერიოზულად რაღაცა უყურე და ძალიან დაიწყნარე ხო? აი საშინელი გამომშტერი. თან ერთნაირი ვარ, გიზიდავს ხო? უყურე ხო? და თითოეულ ფარფალ რაღაცა თვალებს რაღაც გაშტერებული. თან ჩაუღრმავთ. თევზს. და კიდე რამე ცხოველი ყოლია კიდე? ცხოველი? ხო. ოღონ აი რატომ აი შენთან რომ სულ მინდა რომ გითხრა აი სერიოზულად მგონია რომ არ დამიჯერებ ხო მოკევი შენ და ჩვენი საქმეა დავიჯერებ თუ შალვა მყოლია ძალიან ბევრი ცხოველი მათ შორის პეკინზე ვცხოვრობ მელაც მყავდა სახლში მელია სერიოზულად აი ხა მთელი ამბებია ეხა ხვალ ნახოთ რა იქნება პატარა მელია არა კარგი ყველაფერი პოლიტიკა არა მელია ყავდა კუდაკძელი არა მართლა სერიოზულად გეუბნები აი ეს ქურქი იმისგან არის შენ რო გაქ ხო არა ო მართლა გეუბნები პატარა მელია რა მელია კაი ჯაჯო რევს მეუბნები ორი მთელმა ქვეყანამ მიცის ეს ამბავი შენამდე როგორ არ მოგდა ორი თვე მყავდა გალიაში გეტყვი რა ქნა ბოლოს თავისი კუდი შეჭამა კუდი მოიჭამა მოწმედ კი არ მოიყვანა არამედ შეჭამა კუდი მოიჭამა შალვა მართლა გეუბნები იმიტომ რომ ისეთი მტაცებლური თვალებით უყურებდი მის კუდს რომ მიხვდა რომ მხოლოდ ამ კუდის დაზიანებით თუ გადარჩებოდა სერიოზულად არ ჯერა ხო კაი კიდე რა მელია კაი კიდე ზღარბი მყავდა ზღარბი ყველას ყავს ეხა ნუ ყველას რა არ არის პრობლემა ეზოში შეიძლება მაგრამ სახლში მე არა გაგიდ სხვათა შორის შარდის უნიაქ საშინელი ზღარბს ხო და ამიტომ გავასახლე კი ბატონო კიდე რა ყავდა ეგზოტიკური კუები მყავდა კუები გასაგები მოვიყვან დიდი კუები სად იყიდე არ ვიყიდე მაჩუკეს რო იციან რომ მე ძალიან მიყვარს ცხოველები და ჩემდას დიდი ეზო აქვს და მე იქ მივყავს ხოლმე ესე იგი იცი კუს რამდენი დღე აქვს სექსი არა 8 დღე და ღამე არ ჩამოვიდნენ ერთმანეთიდან სერიოზულად გავუმთა მე მეგონა დააკვდნენ ერთ ადგილზე შუა ოთახში შემომჯდარი იყო კუ რატო არ წამოგიღე ფოტო უნდა მეჩვენებინა არა აქ არ შეიძლება ეგეთ რაღაც ბავშვები უყურებენ განაცემას უკაცრავ ანუ 8 დღე ერთმანეთს ეჯდნენ ხო 8 დღე ერთმანეთს ეჯდნენ სხვადასხვა სქესის თუ იყვნენ ეგ არის კარგი ეგ არის საქართველოში ძალიან მნიშვნელოვანი არა მოვისურვე კი თემა ძალიან მოდაშია მაგრამ ხო იმიტომ რომ იქ თუ ერთი სქესის იყვნენ დედალ-მამალი იყო ნამდვილად აი როგორ დაადგინე კუ დედალი იყო იქნებ შემოგაყარე არ არსებობს ეხლა არა გადაბმულები იყვნენ ერთმანეთსა და როგორ შეიძლება ეხლა ცხოველებში არ მოსულა ეგეთი რაღაც ო კიდე ჩიტები თუ გყოლია ჩიტები ძალიან ბევრი მაგ ყვავი არა ყვავი არა მტრედი მყავდა რა მართლა საფოსტო არა საფოსტო არა სხვათა შორის ეს მტრედი მოვიჩვიე და მე რო უშვებდი ხოლმე არ მიფრინავდა რა უსთან ძმაკაცობდა არა ერთ პერიოდში არ მყოლია თევსთან კარგი რა ჩვენ ყავს ეხა ბენდის ხელმძღვანელი დათოფორშვილი არ გინდა რომ წაიყვანო რამე кай პორტი გაუჩიტო თორე მუსიკანტად მუშაობს მელიას არ ჯობია კარგი რასეჩი პატრიოსად ადამიანს რა დათოფორშვილი არის ყველაზე ნიჭიერი მუსიკოსი და მე კატეგორიულად მოვითხოვ რომ ეხა ეს აღიარო შენ მე ისედაც უშენოდაც ვაღიარებ არა მართლა ძალიან მაგარი სერიოზულად გეუბნები ამის რომელი სიმღერა მოგწონს აი ხა დაიწყე რას ჩამჭრელ გამოცდაზე რომელი სიმღერა ყველა ერთი დაასახელე კარგი რა არა დაბადე გეტყვი დაბადე იცი რომ ვაფშე სმენა არა მართლა და ეხლა ვაპირებ სიმღერას 200 კონკურსზე ხო 200
არა, მართლა გეუბნები. ფორმაციაში ამით შანსი არ არის. აი, თუ არ მომღერეს, ხო. აი, ხო არის მიდის ლაივი, ეგრევე შევარდები და დავიწყებ. კულინარული კონკურსიც არის კიდე იმედზე და იქ როგორ არის? არა, აი gar ვიცი. საქმის კეთება არ მაიყვანეს. აბა მკუებს როგორ უკეთებდი საქმეს? რა თუ უნდა და მწვანილი მომქონდა და ეს. ჭამდნენ, ხო კუები და მელიას ასაჭმევდი. ფაიმე, მელიას ვაჭმევდი, ქათმის ბარკლებს, ხორცს და ასე. აია დათო, ცუდი არ არის. ცუდი არ არის, ქათმის ბარკლები და ხორცი. თალი ღერის. ხანდახან. ფეხბურთი უყვარს, ოღონდ იმას ტელევიზორთან უნდა დადგერო. ფეხბურთი არ გიყვარს, მავისწრებ. არა, არ შემიძლია ფეხბურთი. რატო იცი, ისე განვიცით, რომ გული მიხდება ცუდად და არ შემიძლია. აი, რო გააგდ ბურთები. თან ზოგიერთ არა, მოგიშვია. ზოგადად რო გააგდ. არა, ვის კარში კი არა, აი, პროსტა ბურთები რო გააგდ. შალვა. ნიშნულობა რო არა, გვაი მე გაიტანა. ეხლა მე ამას არ უნდა ვამბობდე. არ უნდა ვამბობდე, იმიტომ რომ ძალიან ბევრი გულშემატკივარი ყავს ფეხბურთს. ვერაფრით ვერ ვიგებ. აი რა არის? აი ვერ ვიგებ. რა არის ეს, რო უხარია? ხო, რო უხარია. რატო არ გაგხარებია არაფერი ცხოვრებაში ძალიან? აი ყველა ძალიან ცხოვრებაში რა გაგიხარდა? არ ვიცი, რა ვიცი. სულ მიხარე, მე ვარ ბედნიერი. მართალია. შენი ფსიქოლოგიური პრაქტიკიდან მინდა მოგვიყვე რამდენიმე ამბავი. მე ვიცი რომ ყავს პაციენტები, მყავდა, იმიტომ რომ აი მყავს არაფრით არ მართლა აღარა მყავს და აღარ ვიღებ არავის, იმიტომ რომ ძალიან აი რამე შეიძლება რომ მოყვე ფსიქოლოგიური პრაქტიკიდან. ერთი სიტყვით ერთი ქალი მოვიდა, ნუ ძალიან ძიმეთ იყო რა, მაგრამ შეატყე ხო? არა, მითხრა რომ ნუ ძალიან ცუდათა ვარ, უნდა მიშველო და ეხლა ლაპარაკში ესე არაფერი არ ეტყობა ისეთ, იმიტომ რომ ძირითადად ვაიმე მკვდები, ცუდა სიცოცხლე არ უნდათ. ნუ ერთი სიტყვით მიყვება ესეთ რაღაცას, რომ ვარო ბაზარშიო. ვარ ბაზარშიო, რაღაცეები ვიყიდე და უკვე ვაპირებ, რომ გამოვიდე ბაზრიდან და უცბად რაღაცა ხერხემალზე ცხელი ესე დამიარა, აი რაღაცა მუცელთან და კაროჩე სექსი მომიდა, ნუ მკვდებიო რა. ბაზარში კაცო? ბაზარ, შუა ბაზარში. და ცოტა ისეთი ქალი იყო რა, ძალიან საინტერესო ქალი იყო, ისე გარეგნ და თან რა საინტერესო კარგი ხო? კი, ძალიან ლამაზი ქალი იყო და დახსო დავეყრდენიო და აი მინდა რომ აზზე მოვიდე და არაო, უფრო გიждდებიო რა. და გამყიდველს ვეუბნები, რა ღირს ალუბალიო და ნუ ფასი მითხრა არ მესმისო, 2 კილო ამიწონეო და სანამ ის წონის აღარ ვიცი რა ვქნა და ავიღე ერთი ცალი ალუბალი, ჩავიდე პირში, გავჭყლიტე და განვიცადე ორგაზმიო. ამას ყვები აღთოვანებული. აი ესე და ვიღაცას უყვები, ხო? და ერთი ძალიან ისეთი ცნობილი გოგოა, ძალიან საინტერესო, შენც იცნობ. აუ, გეხვეწებიო, დაურეკე რა ადგილას იყიდე ეგ ალუბალი. დიდი მადლობა სტუმრობისთვის, გავაცილოთ გია. ჯგუფი არგო, ჩვენი რეკლამები და გელა ჩარკვიანი რეკლამის შემდეგ. ჩვენი გადაცემის შემდეგი სტუმრები მუსიკოსები გახლავთ. ჩვენ გვინდა დავამკვიდროთ ესეთი ტრადიცია, რომ შედარებით უცნობი ან უცნობი ჯობია ჯგუფი მოვიყვანოთ აქ, დაველაპარაკოთ ჯგუფის წევრებს და მოგასმენინოთ მათი ნახელავი. ასეთი ჯგუფია, ჯგუფი არგო ვანიდან. ბიჭებო, ჭიქა ერთი გვაქვს. არა უშავს გავიყოთ. ხელმძღვანელი ვინ არის თქვენთან? ხელმძღვანელი არ ყავს. შენ იქნები ხელმძღვანელი, აწე თუ არ ყავთ, მე დაგნიშნე შენ ხელმძღვანელი. აჰა, შენ დაგიქვა. აბა, ხერებშიც ნახე ჭიქა და ის როგორი. აბა, წარმოგიდექით, შეიძლება სახელებით. გვარებს ვერ დავიმახსოვრებთ ამ. ესე იგი, მე პაპუნა მქვია. მე გიგა. გოჩა.
ვანიდან ხართ? კარგით, ვანელებზე რაღაცებს ამბობენ. ძირითადად მათ მომჭირნეობაზე, ხო? და ეს ახლა მინდა აიქრევე გავარკვიო თქვენთან, ეს რამდენად მართალია, იქნებ არ ამბობენ სწორს, ჭორებს გიყრიან, ხართ თუ არა მომჭირნე ხალხი? ანუ ანეკდოტით ვიტყვი, მომიყვა სხვა მინდა ანუ მოხდი სუფრაზე და როგორი ხართო ვანელებიო, გეტყვი ამ წუთშიო და მომიყვა და უსმენ, ასე იგი ვანელი არის კახეულ პახმელიაზე რა. და ფული არა აქვს, კაპიკი არა აქვს. აქნას ლოდი უნდა და ვერაფერი ვერ იშოვა და სულ ორი ჩამოდი მდინარე რა, ვანში. ჩავიდა იქ ხელფერს მაინც დავიბანო და 1-2 მიისხა და ბრაღდა ოქროსთევს. ვა. ოქროსთევს და ოქროსთევს ახლა დავისწავად ეუბნება სამ სურვილი შეგისრულებო და ოღონდ გამიშვიო და კაროჩეო არ მინდაო შენი სამი სურვილიო რა. წადიო ახლა ერთი სურვილი მაქვს. წადიო და პივა მომიტანეო რა. გახედავს ახლა ოქროსთევს დიახი. მოეც ფული და მოგიტან. ისიც ვანელი. ისიც ვანელიო რა შეიძლება. არა, არ არიან მომჭირნე. სხვათა შორის ყველას ყავს ცუდი და კარგი და რა ვიცი, არ ვარ ცუდი ხალხი. არა. უკრავთ კონცერტებზე, ხო? სად ტარდება ეს კონცერტები? სად იმართება? სად დადიხარ ძირითადად? ანუ ჯერჯერობით პირველი კონცერტი მქონდა ვანში. რატო? გასაგებია. და რა დიდი კონცერტი გქონდა და? რა თქმა უნდა, დიდი კონცერტი გქონდა. და როგორ ვანში პოპულარულები ხართ? ძალიან. ეხლა სხვაგანაც იქნებით პოპულარულები. აი სადმე დიდ ქალაქებში? დიდ ქალაქებში კი ხულოში. გასვლით იქონდა ხულოში იყო, ხო? იყო. ხულოში ავედით და მთელი ხულო? მთელი ხულო ფეხზე იდგა რვავეთ. ფეხზე იდგა. ხო. იქა სკამები არ ქონდათ ალბათ. დაუკარგეთ მთელი პროგრამა დაუკარგეთ. კი. წარმატებით შეიერე ბათუმიში. ვერ მივდივარ საწავი არ ყოფნის იქამდე. ეხლა და მაშინ ქონდა. ეხლა გას. თბილისში როგორ ჩამოხვედი? ფეხი. თბილისში ფეხით მოგვიწია, ხო? ეხლა პრობლემებია გზებთან დაკავშირებით და. კარგი. აი ამ კონცერტების განმავლობაში რაიმე ისეთი ამბავი ხო არ გადაგხდენიათ? ერთ დღეს დაგვირეკეს, რომ ვიღაცა უნდა ჩამოვიდეს და შეგამოწმოთ თქვენ. ხო და აბა ბიჭები დავფაცურდით იქით აქ ვემზადებით რაღაცა რეპეტიცი ქოჩორი და რამე რა. მოვიდნენ და დაждდნენ ახლა და ჩვენ უკრავთ რა და სხვათა შორის მინდა აღვნიშნო რომ ბას-გიტარა და დრამი გვაქვს, ერთი არის 40 წლის, მეორე 20-ის. ძველი ან მეტი ძველია, კი? ხო, რა მნიშვნელობა აქვს? მუზეუმში დავდეთ. ავიდა სიმღერა რა, უბერავ ჩვენთვის და თან ახლა ღერი ვაკვირდებით იმათ რა, ვინც უნდა შეგვამოწმოს. ხო და თავიდან ვიყურებდნენ როგორც ყველას და ნახევარი სიმღერის მერე რომ ღერივად სახეები რანაირი ქონდათ ის გადავიდა ბას-გიტარისკენ. ხო და ვა, საღოლ ამნაირი სახეები. ხო და ბოლოს აღარ თავდება და ყველამ გავხედა და ჩვენ არ ვიყურებთ და ახტება იქ. და ბას-გიტარა აქიდან შესულია რა როლებში ამ დროს და უკვე როლი არ ქვია, უკვე ასეა რა და მე წამოუდგა უკვე. იქიდან ვიღაცა ყვის გამორდეთ ბიჭო გიტარა დენს ურტყავს, მაგიტარა ბას-გიტარა გამორდეთ ჩვენი გოჩა თქვები ასე რომ აი პეგეგონად რომ იღა ბასისტო. ძველი გოგრა აი რა ემოციურად შემოგვაგდა. ძალიან კარგი. ისინი ზახდე საღოლ ვა მაგრა ასრულებს შევიდა. როლში კი არა და გასაგებია. პირველად ახართ დიდ ტელევიზიაში. ხა ერთი ჩემი ლამაზი გოგო მყავს იქ. პოტგონა. არ მომყვება ანუ. შენ რომ სანამ მე არ დაგინახავ ტელევიზიით თუ ასეო არაო და ახო მიყურებ აგე. ასეა და მინდა. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. ახლა მოვისმენთ თქვენს სიმღერას, რომელსაც ქვია ცხოვრება. ცხოვრება. შორიდან მოდის ერთად ჩვენი გზა და თემშარა ეხრამდენი ბოროტება თვალწინ გადაგვეშალა ეხრამდერ ჯერ დაგვიღვარეს ცხოვრების წყლის მათარა დაგვცინოდნენ სიყვარული
ასე რამ შეგაყვარა ნიჭიერთა დიპლომცებდნენ უნიჭოთა მამები სულ პირველი მივდიოდით და სულ ვაგვიანებდით ზოგაც ბედის ზურგსაც ცებსო ზოგს ძაღლივით უმართლებს ჩვენ კი ძმაო ამ ბედიღბა ზურგიც ვერ მოვნახე ცხოვრება ძნელია სათქმელი ბევრია მიზანი